ხელოვნური ინტელექტის მიერ შექმნილი შამპუნი. დიახ, COSRX-მა არც მეტი, არც ნაკლები გამოიყენა ხელოვნური ინტელექტი თმის მოვლის აი ამ ხაზის შესაქმნელად. როგორც ხედავ, ბოლომდე დავასრულე, ამიტომ დროა შევაფასოთ. მქონდა თმის გამაჯანსაღებელი ნიღაბიც და ასევე თმის შრატიც. COSRX-მა თმის მოვლის ეს ხაზი სპეციალური ტექნოლოგიისა და AI-ის დახმარებით შექმნა. დეტალური ინფორმაცია მათ საიტზეც დაგხვდებათ. გამოიყენეს პეპტიდების კომპლექსი და მათი მიზანი იყო როგორც სკალპზე, ასევე თმის მთლიან სიგრძეზე ზრუნვა. ჩემი სუბიექტური აზრით, ნებისმიერი ტიპის თმას მოეწონება და ერთი მნიშვნელოვანი დეტალი შევამჩნიე. დაბანისა ზოგადად ის შამპუნი, რომელიც სკალპზეა ორიენტირებული, ძალიან აშრობს თმის ბოლოებს, რაც არ მოხდა COSRX-ის ამ კონკრეტული შამპუნის შემთხვევაში. რაც შეეხება მოცულობას, 200 მილიგრამია, მაგრამ ძალიან მცირე რაოდენობაც საკმარისია თმის დასაბანად. გადავიდეთ თმის გამაჯანსაღებელ ნიღაბსა და შრატზე, რომელიც სამწუხაროდ მე ვერ გამოვიყენე, მაგრამ ჩემდებს ძალიან მოეწონათ. მე შეუღებავი დაუზიანებელი თმა მაქვს, შესაბამისად ცოტა მსუყი აღმოჩნდა ჩემთვის ეს ორი, მაგრამ თუ თმას იღებავ, ხვეული თმა გაქვს ან დაზიანებული, იდეალური იქნება შენთვის, დარწმუნებული ვარ ძალიან მოგეწონება. ყველაზე კარგი ამბავი, მე ეს ბრენდისგან მაქვს, მაგრამ COSRX-ი PSP-შიც ხელმისაწვდომია, სხვათა შორის ფასები შევადარე და მინდა გითხრათ, რომ დიდი სხვაობა არაა, პირიქით, როდესაც ფასდაკლება, ადგილზე უფრო ხელმისაწვდომ ფასად შეიძენ. ახლა კი გელოდები კომენტარებში, გამიზიარე შენ თუ გამოგიყენებია და მოგეწონა თუ არა და ამ შემთხვევაში მოусმინე შენ თმას.